ბატონო ალექსი, სალამი თქვენ და თქვენ მსმაყურებელს. მე ვარ ალექსი ვაჩაძე, ივანე ბოკერიას სახელობის საუნივერსიტეტო ჰოსპიტალის კლინიკური დირექტორი. რატომ უნდა ავიცრათ? ეხლა უნდა ავიცრათ და ნამდვილად უნდა ავიცრათ კორონავირუსისაც ნამდვილად მიმართული აცრით, იმიტომ რომ რეალურად დღესდღეობით ეს არის ის ერთადერთი გზა, რომლითაც ადამიანს შეუძლია შეაჩეროს დაინფიცირების შემთხვევაში სასიკვდილო ან სერიოზული დამაინვალიდებელი გამოსავლის განვითარება. ჩვენ ვინახავს ისეთი პაციენტები, რომლებიც იყვნენ რეანიმაციაში მძიმე გართულებებით, გადაურჩნენ მექანიკურ ვენტილატორს, გადაურჩნენ სიკვდილს ხშირ შემთხვევაში, მაგრამ მთელი ცხოვრება იქნებიან დამოკიდებული ჟანგბადზე, ანუ მათ უნდა იარონ ჟანგბად დამოკიდებულებმა. აღარაფერს ამბობ უკვე სიკვდილზე, დამტკიცებულია, რომ კორონავირუსის ვაქცინა მოქმედებს ძალიან ეფექტურად. ასევე იყო ბევრი საუბარი იმაზე, აჩვენებს თუ არა კორონავირუსის წინააღმდეგ მიმართული ვაქცინა მაგალითად გადადებას. დიახ, რამდენიმე ჯეროვანი ციფრით, 9.3-ჯერ. ამიტომ საკმარისი მონაცემია იმისათვის და მიზეზია იმისათვის, რომ ადამიანები აიცრან. საკმარისია გავიხსენოთ ჩვენივე სტატისტიკა, ბატონ პატაინაძე გაგვაცნო სტატისტიკა, 98.5% გარდაცვლილების იყო აუცილებელი. ანუ აქ დევს 1.9% და 98.5%. ნუ ალბათ საკმაოდ დიდი განსხვავება არის 98.5 და 1.9 შორის, ხომ? აუცილებლად უნდა კითხოთ წამალზე, რომელსაც ველოდებით მედიკამენტებს. ბერკი არის ესეთი დიდი კომპანია, ამერიკული ფარმაცევტული კომპანია, რომელმაც ერთ-ერთი ამერიკული უნივერსიტეტის, ასე ვთქვათ, ლაბორატორიიდან შეიძინა ეგრეთ წოდებული მოლნუპირავირის ფორმულა. ეს არის ანტივირუსული და არა ანტიბაქტერიული ან ანტიბიოტიკი ან რაიმე ამდაგვარი. ეს არის ვირუსის წინააღმდეგ მიმართული მედიკამენტი, რომელიც აჩერებს ვირუსის გამრავლების ამ ბიოქიმიურ გზას. ჩატარდა ძალიან პატარა კვლევა, პატარა რიცხოვნობით, მაგრამ ხარისხით ძალიან კარგი დიზაინის მქონე კვლევა, სადაც აიღეს ჯგუფი კორონავირუსიანი პაციენტების, რომელსაც მისცეს ეს მედიკამენტი, და აიღეს ჯგუფი, რომელსაც მისცეს ცრუ მედიკამენტი, ანუ იქ არ იყო ეს მოლეკულა, და შეადარეს მათ შორის გამოსავალი. და ნუ დაახლოებით 50% უკეთესი გამოსავალი ჰქონდა იმ პაციენტების ჯგუფს, რომლებმაც ეს მედიკამენტი მიიღეს. ეს არის მედიკამენტი, რომელიც ჯერ კიდევ საკვლევია, ჯერ კიდევ აქვს ბევრი რამე დასამტკიცებელი, მაგრამ მოკლედ პირველადი ცნობები ამბობს, რომ ესეთი მსუბუქ და საშუალო ფორმის, ანუ ჟანგბად დამოკიდებული პაციენტების მკურნალობის შემთხვევაში ციფრები არის იმედის მომცემი.